თქვენი სტუმარი გახლავთ თბილისის სასულიერო სემინარიის დეკანი, სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე. დილომშვიდობა სამამა. დილომშვიდობა. მერტმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. მადლობთ თქვენთან ერთად. Ხათა თაყვანისცემის შესახებ უნდა ვისაუბროთ და ვიდრე დავსვამდე შეკითხვას, რას ნიშნავს ხათა თაყვანისცემა, ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ, როდის ჩნდება ხატი ქრისტიანობაში? როდის ჩნდება პირველი ხატი და როდიდან იწყებენ ქრისტიანები უკვე ხატების თაყვანისცემას? დიახ. Ხატ თაყვანისცემა პირველ რიგში მოგესალმებით, სიკეთე მოგმადლოთ ღმერთმა. Არ არის შემთხვევითი რომ ამ თემაზე საუბრობთ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით მართლმადიდებლობის ზეიმის კვირაში, ასე არის სახელდებული დიდმარხვის აი ეს კვირიაკე. ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ იცით, რომ ეს დაკავშირებულია სწორედ ხატ თაყვანისცემასთან. კერძოდ 787 წელს გაიმართა მეშვიდე მსოფლიო საეკლესიო კრება, სადაც სწორედ ხატმებრძოლეობის წინააღმდეგ იყო მიმართული ეკლესიის ძალისხმევა და ამ კრებაზე თქვენ მოგეხსენებათ, რომ ხატ თაყვანისცემამ გაიმარჯვა. აი თქვენ რას კითხვა დასვით, ამასთან პირდაპირ კავშირშია, იმიტომ რომ ხატთა თაყვანისცემა ჯერ კიდევ მაცხოვრის განკაცებული ღმერთის ამ ქვეყნად მოსაგრეობისას ხვდებით ხატ თაყვანისცემის საფუძველს, ასე ვთქვათ, მაგრამ სანამ ამ პირველ გამოსახულებებზე ვისაუბრებთ, თქვენის ნებართვით ზოგადად აი უპრიანია ვისაუბრო, ზოგადად ხატი რა არის და საერთოდ რატო რა საფუძველი აქვს ხატის გამოსახვას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს სწავლება ღვთის უხილავობის შესახებ. თქვენ იცით, ამასთან დაკავშირებით ეკლესიის მამათა, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ეკლესიისვე გაჟღერებული პოზიცია, რომლის თანახმადაც ღმერთი ყოლა დაუტევნელია, ყოლა უხილავია და მეტიც, როგორც აი იოან დამასკელი ამბობს, ერთადერთი რაც ღმერთში არის საწუდომი ბრძანებს, ის არის მისი უწუდომელობა. შესაბამისად ის უხილავია, ამას იოანე უქროპირი ბრძანებს. იოანე უქროპირი ამბობს, რომ ესე იგი ღმერთი უხილავია და შესაბამისად თუ კი უხილავია ღმერთი, რატომ გამოვსახავთ მას ხილულად, თქვათ, ხატის მეშვეობით, არა? დიახ. საქმე იმაში გახლავთ, რომ ხატ თაყვანისცემის საფუძველი არის ძეღმერთის განკაცება. თქვენ მოგეხსენებათ ასევე საეკლესიო მოძრობა იმასთან დაკავშირებით, რომ განკაცდა ყოვლა წმინდა სამების მეორე პირი, მეორე ჰიპოსტასი, ძეღმერთი. და აი ძალიან კარგად აქვს ეს ჩამოყალიბებული წმინდა ეგნატე ანტიოქიელს, რომელიც წერილს უგზავნის წმინდა პოლიკარპეს სმინელს და იქ ბრძანებს ის, რომ აღიარებდი ქრისტესა ძეს აღმართისასა ჟამიერად და უჟამოდ, ხილულად და უხილავად. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ რა თქმა უნდა ღმერთი ყოვლად დაუტევნელია, ყოვლად შემოუსაზრველია და პირიქით თავად შემოსაზრავს ყოველივეს და შესაბამისად ყოვლად უხილავია, მაგრამ მას შემდეგ რაც ზეღმერთი განკაცდა, ზეღმერთი ერთის მხრივ არის უხილავი, თავისთავად ცხადია, როგორც ღმერთი, როგორც საღვთო ბუნება მისი, ხოლო მეორე მხრივ ის არის ხილვადი, როგორც კაცობრივი ბუნება მისი. სწორედ ეს გახდა ხატ თაყვანისცემის საფუძველი. სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო თხზულება წმინდა იოანე დამასკელის მიერ, რომელიც საგანგებოდ უნდა ვახსოვნოთ, იმიტომ რომ მას განსაკუთრებული ღვაწლი მიუძღვის ხატ თაყვანისცემის გამტკიცებაში. მას აქვს ასეთი ნაშრომი, რომელიც ქართულადაც არის ნათარგმნი, ექვთიმე ათონელის მიერ. ეს გახლავთ სამი სიტყვა ხატ თაყვანისცემის შესახებ. და ის იქ ამბობს, რომ ჩვენ როცა ხატებს თაყვანსცემთ, თაყვანსცემთ არა მასალას, რომლისგანაც ეს თქვა ხატია დამზადებული, არამედ თაყვანსცემთ მასზე გამოსახულს. აი რამდენად რთულია ბამა გიორგი ზღვარის გავლება, სად გადის ზღვარი ხატ თაყვანისცემასა და კერპ თაყვანისცემულობას შორის? აი ზუსტად ამაზე საუბრობდით. მეცას გეტყვი, წმინდა იოანე დამასკელი ასე გამოხატავს, წარმოგვიდგენს აი ამ მოსაზრებას და აი ამ შეურყეველ აზრს წმინდა ეკლესიისას, რომ ის ამბობს, რომ ჩვენ არა თაყვანისცემთ ნივთსა, არამედ ჩვენთვის ნივთქმნილსა.
zâneb zgâncațebul gmerze, nivtknus și gulisroba tavis oțadia, misi gâncațeba, misi cațobrivi buneba da, și s-a mișcat cațobrivi horți, ho, romlitaz cațobrivi scheuli, romlitaz gamoihateba, nahatebze mațhovari, romelman zâneb zis, nivtașina damkvidreba tavis doa ce am zis, anu, romelic nivtși damkvidreba, zâneb spidaion damasc, nivtși damkvidreba și ideuertel, salsahat, vitrotimasru, machi gulisroba, misi cațobrivi buneba, magram sa interesuraris. Rosa ჩვენ ხატებს ვხედავთ მაგალითად გამოსახულ მაცხოვარს. Თავარი ხატი მაინც ეს არის. Სხვა ყველა ხატი ნებისმიერი წმინდანისა არის შემდგომ აქედან გამომდინარე თავის თავად ხადია. Აი როცა ჩვენ მაცხოვარს ვხედავთ ხატზე, რითი ვხედავთ? Სხეულით ვხედავთ, ხო, მას? Და ამ სხეულით აღვიქვამთ მას როგორც განკაცებულ ღმერთს. Და აი სხვათა შორის წმინდა გერმანე კონსტანტინოპოლელი არსებობს ესე უდიდეს წმინდანი, რომელიც ასევე ხატმებრძოლეობის ეპოქაში მოღვაწეობდა და მასას საგანგებო ხომელი აქვს დაწერილი ხათაყვანის ჩემის შესახებ და ის ამბობს, რომ ის პორფირს ადარებს მაცხოვრის სხეულს. Პორფირი თქვენის მოსასხამია, მაგრამ იქვე ამბობს, რომ ეს პორფირი არ უნდა გავიგოთ როგორც შესამოსელი, არამედ როგორც თანაღმერთქმნილი, ანუ სხეულზე ამბობს, რომ ზეღმერთის სხეული, განკაცებული ღმერთის სხეული არის თანაღმერ, ანუ განღმრთობილი საღვთო ბუნების მიერ და ჩვენ სწორედ ამის, ანუ ამ სხეულით გამოსახავთ ქრისტეს, თუმცა როცა ჩვენ განღმრთობილი სხეულით გამოსახულ ქრისტეს უყურებთ, თავის თავად ცხადია, აქ მარტო მისი სხეული არ ეგულისხმება, ჩვენ მარტო მის სხეულს არ ვეთაყვანებით, თავის თავად ცხადია, ჩვენ ვეთაყვანებით მასში, კი ბატონო, შეერთებულ კაცობრივ და ღვთაებრივ საღვთო ბუნებას, ანუ ზეღმერთს და მეტიც ჩვენ წმინდა იოანე დამასკელი იგივე გერმანე კონსტანტინოპოლელი თავიანთ ხომილიებში ცალსახაბზანებენ რომ ზეღმერთის ხატის თაყვანისცემა ასევე ნიშნავს ყოველ წმინდა სამების თაყვანისცემასაც თავი იმიტომ რომ ზეღმერთი თქვენ ისიც განუყოფელია ერთ-ერთ სამებისგან და აი ეს დასტურდება სახარებაში მოთხრობილი სახარების ერთ-ერთი ეპიზოდის თანახმად, როცა ფილიპე მოციქული ეუბნება, როცა მაცხოვარი მამაზე ძალიან შედეგად საუბრობს, ფილიპე მოციქული ეკითხება მას, რომ ვინ არის მამაშენი, გვიჩვენე შენ მამაშენი და მაცხოვარი მას ეუბნება, რომ ფილიპე ამდენი ხანია მიცნობდა ამას, როგორ მეუბნები, ვინაიდან ვინც მე მიხილა, იხილა მამაიცა, ანუ ვინც მე მიხილა, იხილა მამას, ანუ აქ თავის თავად ხადია კიდევ ერთხელ ხალხს უნდა რომ იგულისხმება, რომ ზეღმერთი ყოვლად განუყოფელია ერთარსება სამებისგან და მისი თაყვანისცემა უმალვე ნიშნავს ერთარსება ღმერთის თაყვანისცემას. Თუმცა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ სასახა დავუხმოთ, რომ რახან ზეღმერთი განკაცდა. Ამიტომ ზეღმერთის, ასე ვთქვათ, მეშვეობით ზეღმერთის გამოსახულებით გამოიხატება ეს, აი უნდა თქვა ჩვენ ისიც აუცილებლად, რომ აი იგივე ეს სიტყვა, რომელიც ძალიან ხშირად გვხვდება, ჩვენ იკონოგრაფია, ეს ბერძნული სიტყვაა და იკონ ნიშნავს ხაც, იკონ და გრაფოს წერას. ანუ ჩვენი ტელემაყურებელს კარგად მოეხსენება, რომ ხაწერა ასე ითარგმნება ქართულად და ანუ არა და ხატი არ იხატება, არამედ იწერება და რაც იწერება, რატომ იწერება, იკითხება კიდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა გახლავთ, იმიტომ რომ ჩვენ ხატის ფუნქცია რა არის, ესა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც. ხატის ფუნქცია რა არის, რომ ხატმა ჩვენ უნდა დაგვაკავშიროს მასზე გამოსახულთან, ანუ ღმერთთან. Ან წმინდანთან, თქვა, რომ თუ კი წმინდანია გამოსახული, როდიდან ხდება? მამა გიორგი დაახლოებით, აი პირველი ის იკონოგრაფიული გამოსახულებები, რაზეც უნდა გვიამბოთ ახლა. დიახ, დიახ, აი ახლა მოგახსენებ, ძალიან საინტერესო, ესე იგი, კითხვა არის ეს, იმიტომ რომ როგორც უკვე ვახსენეთ, პირველი ხატების საფუძველია, ზოგადად ხატის საფუძველი თავის თავად ხადია ქრისტოლოგიურ მოძღვრებაშია და მეტიც პირველი ხატის შესახებ ჩვენ ცნობას ხვდებით მაცხოვრის ცხოვრებაშივე. აი ახლა დავაკონკრეტებ რას გულისხმობთ. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ეპიზოდის სახარებიდან, როცა მაცხოვარი სისხლდენით დაავადებულ ქალს განკურნავს. ეს ხდება როცა შვალეთში, ასე ვთქვათ, როცა იაიროსის ასულის ნაკურთი თაღსხადგენად მიბრძანდება მაცხოვარი, მას გზაში ხვდება სისხლდენით დაავადებული ქალი, რომელიც მას შეეხება და მისი შემხებლობით განიკურნება. Ну ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ ეს ისტორია გვაინტერესებს იმასთან მიმართებაში, რასაც ახლა მოგახსენებთ. Da, istorie, როცა ამ ეპიზოდის განმარტებას ხვდებით ჩვენ წმინდა იოანე უკროპირთან,
გახსენებაც მინდა ივანე ოქროპირის აქვს სახარებების განმარტებები და ამ შემთხვევაში გულისხმობთ ივანე ოქროპირის მათე სახარების განმარტებას. თვითონ ეს ეპიზოდი ლუკასთანაც არის გადმოცემული, მაგრამ ამ შემთხვევაში მათე გვაინტერესებს, იმიტომ რომ სწორედ მათე სახარების აღნიშნული წარმოდგენილი ეპიზოდის ქართულ თარგმანებაში ხასუსვამ წერია ასეთი რამ, რომ ეს ქალი, რომელიც განიკურნა მაცხურისგან, არაუმადლო იქმნავ, ანუ თანამედროვე ქართულად რო ვთქვათ, არ დარჩა უმადური ქრისტეს მიმართ და წავიდა თავის სახლში და მან გააკეთა პირველი გამოსახულება, პირველი ქანდაკება ქრისტესი. ასე, მაგრამ საინტერესო არის, რომ ეს თვითონ ბერძნულ ტექსტში არ წერია. აი ეს წერია ქართულ თარგმანში, რომელიც ეკუთვნის ექვთიმე ათონელს. და ფაქტია, რომ წმინდა ექვთიმე ათონელი ამ ინფორმაციას იღებს უკვე იქამდე არსებული ინფორმაციიდან, თავისთავად ცხადდება ამას შემთხვევითად არ დაწერდა. თუმცა ესეც კიდევ ერთხელ მინდა სასახად აღნიშნო, რომ ეს ექვთიმე ათონელის ჩანამატია აქ და ძალიან საინტერესოა. ვერსია ვერ დავარქვებ ჩვენ ამას, ეს ჭეშმარიტება თავისთავად ცხადდება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, ექვთიმე ათონელი ამას ისე არ დაწერდა. თავისთავად ეს უდიდესი წმინდა ქართველი მამა. სასაფუძვლებზე დაყრდნობით. მეცაც გეტყვით. ჩვენ გვაქვს ამ სკოტკა პირველ გამოსახულებასთან დაკავშირებული გარკვეული ცნობები, მაგალითად ჩვენ ერთ-ერთი ისტორიული წყარო გვეუბნება, რომ ამის შესახებ, ანუ ამ ქანდაკების შესახებ, უკვე მოგვიანო პერიოდში შეიტყო იულიანე განდგომილმა, რომის წარმართმა იმპერატორმა, და მან გადაწყვიტა დაენგრიაო ეს ქანდაკება და მართლაც მიდის ამ ცნობის თანახმად ანგრევს და ამ გამოსახულების დასვლა თავის ქანდაკებას დგამს იქ. ეს თავისაც ცხადია, იმისი ასე ვთქვათ გამოხატულება იყო, რომ თავად არის ღმერთი და არა ქრისტე. ბატონო, ნუ იულინა განდგომილი საშინლად მოკვდა, ვიცი ჩვენ ეს ღვთისის მიერ დაისაჯა ის საშინელი აღსასრული ერგო მას. ჩვენ ამ გამოსახულების შესახებ ცნობა გვაქვს ასევე ძალიან ცნობილ ისტორიკოს და ყველაზე ცნობილ საეკლესიო ისტორიის მამაწოდებულ ევსევი კესარიელთან, თავის ცნობილ საეკლესიო ისტორიაში, სადაც ის ამბობს, რომ ანუ ასეთ რაღაცას წერს ევსევი კესარიელი, რომ ამბობენ, რომ ამ სახლის კარიბჭესთან, ანუ იგულისხმება ის ადგილი, სადაც ეს ქანდაკება დაიდგა, მაღალ ქვაზე იდგა ბრინჯაოს გამოსახულება ქალისა, რომელიც ქრისტეს და ასევე ქრისტეს გამოსახულებას და ეს ქალის გამოსახულება ქრისტეს გამოსახულებას ქანდაკება იგულისხმება აქ ეხებოდა. ანუ შესაძლოა ფიქრობენ, რომ ეს უკვე შემდგომში აღდგენილი ის ქანდაკებაა, რომელიც აი იმ სიზღვდინარე განკურნებულმა, სიზღვდენით სცენით განკურნებულმა ქალმა აღმართა. ანუ მადლიერების სცენა. ბატონო, კი, ანუ ეს თვითონ უკვე კომპოზიციის გამოსახულებაა, თვითონ თხრობის გამოსახულებაა, როგორ ეხება ეს ქალი განკაცებულ ქრისტეს. ეს არის მოკლედ ერთ-ერთი პირველი ცნობა, თქვათ, და ჩვენ პირველი ცნობა, თქვათ, ხატის შესახებ. და არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ყველას უკვე კარგად ცნობილი ავგაროსთან დაკავშირებული ისტორია, ეს აპოკრიფული თხრობა გახლავთ, რომლის თანახმადაც მოკლედ რო ვთქვათ, იცით თქვენ, რომ ედესის მეფე ავგაროზი ხდება ავად და ის მოციქულებს უგზავნის თავის წარგზავნილებს, მოციქულებს უგზავნის მაცხოვარს და თხოვნით იმისა, რომ მოვიდეს და განკურნოს. მაცხოვარი მას პირდება, რომ თადეოს გააყოლებს, როცა დრომოვა და განიკურნება, მაგრამ შემდგომ ძალიან ცუდად არის ავგაროზი და ესე იგი მეორეჯერ აგზავნის თავის, ასე ვთქვათ, მოციქულებს და ამ მოციქულებს შორის არის ერთ-ერთი წარგზავნილებს გულისხმობა, მაცხოვრის მოციქულება არის გულისხმობა, თავისთავად ცხადია, ამ წარგზავნილებს შორის არის ერთ-ერთი მხატვარი, რომელსაც დაავალებს, რომ მაცხოვრის სახე დახატოს და შემდგომ ჩაუტანოს და მას წამს, რომ ის ამით განიკურნება. და აი ამ თხრობის თანახმად მართლაც ასე ხდება, ესენი ჩადიან და ვერაფრით ეს მაცხოვრის სახეს ვერ დახატავს ეს მხატვარი და ამის შემდგომ მაცხოვარი გამოართვის მას ამ ტილოს, თავად მიიდებს სახეზე და სასწაულებრივად გამოისახება მისი სახება აი ამ ტილოზე. და აი ამის შემდეგ სწორედ ეს, როგორც აი ამ აპოკრიფის თანახმად, ეს არის პირველი გამოსახულება ქრისტესი, რომელიც ხელთუქმნელია, ანუ ხელი დაწერილი არ არის და ამით რეალურად ქრისტემ აკურთხა ზოგადად ხათაყვანისება. ანუ პირველი ხატის, ასე ვთქვათ, შემოქმედი თავად განკაცებული ღმერთია. კი ბატონო, საინტერესო ამ ხატის მიმართება, თუნდაც ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში, ესეც უნდა ვახსნათ, რახან შევეხეთ ამას. ეს ხატი იწოდება სწორედ მანდილიონად. მანდილიონი მოსასხამს ნიშნავს, სამოს, აი რაღაცა ტილოს ბერძნულად, და რატო? იმიტომ რომ ტილოზე გამოისახა ეს, ესე იგი ეს ხატება, და ჩვენ ვიცით, რომ როცა მოგვიანო პერიოდში, ხო, ანუ ეს ისტორიის თანახმად, ეს მოკლედ ჩაუტანეს ავგაროს და ავგაროზე განიკურნა.
am mătșcori săhebi șehebit. Da, așa zălen să interesează. Ru ai tunda ce spăcte a dat turbesc. Mă sorosă cifen zegmertis xati sadmi lotslob. Tavat zegmertis sadmi aghvaulent lotslob. Da, sora da ies spăcte amisi sapuzueli emitoro. Avgaroz ușol mătșcori aru xilas. Mani xila mătșcori săheba gamosăculi am teilos. Da, măcule, da, ies xati șemgo măguiano perioci. Am avut stadeos motocicul, ieru mi-a avut profesorul, mi-a avut zaneps, roșam medicii, s-a scos, au garos, tânge la rari ceasul, carac ieru polși gaiblis, da s-a sune blad, da ieru polși, i sam hat, da ab zaneps, am rumerti game gate nebinos, da mere meortos gaag zeluza, eitert mecheci sahși, rumelic, ai am hat, ceadubs, ecep șoris, Eți mă găsesc, tihis, urge, tihis, urge, șoris. Dar s-a saule privat, am zgamusa huleba, am kedzec gadawa. Da, ești șemgum și ce în istorie, ulcarul și puteba rogors, eți schat, ia să-i odeva izda, scoate șoris, eți schat, iar omelit șemgum și Anton Martopelis, scoare bistana, poate Anton Martopelis, Anton Martopelis, șemu abrzaneps, masa cartuloși. Rachecheba ușol damhat, mecamete sau cunem de ce în schate, puteba scoada scoa. Adgileb și cristianului, cristianul azreb și scoada scot azreb și ai mețamete, metolomete, mețamete sau unde am hatis, ușualu daia, mandilion, scoalii, cargebu. Magram, ce în guau să zic, am mandilionis mir, gadasuli, pizarze, anu, rogorsk e zgadavide, rogorsk chans, s-a saule privat, pizarze zgadavide, e schel tocmai lihati, da, am denime, arit sombarul, am denime. Pizzaria, rumelze zgadavida, e s-hati, da, irterti, colaze adreuli, gahlaut, ancis hatat, o debuli, hati, rumelze aseve, sakartolo și arida, micit cu erob, micit cu helonebis muzeum și adabza nebuli, hotuli sau. Mama Giorgi, s-a interesat, ne-a dat creni musezreba. Istoriul a duicit, da, hlobit, tu ar trebui meru e sau cune și cacita aset, halhi, rumelzeț, icnups, hatme vzolebis saheli, pesa zurada. Mașinile își hot mai brzole, bine, zorul dat hot mai brzole, bine, asta este niște albatumete, sunt macurabile, bine, ziceți, romelici, ai diwebs, hot e bine, tăcuani este mas, tăi tăcuani este vobas. Deci, halchi, mașin e brzodam, tel, se utrat Cristiano Bas, Martin de Devel, halchs, rășe izle, bine, trevandel, trezat, si, cos, imis cam un ceva de zirom, se bobe nadami, e nebis, samțu harut, trevandel, realul bașit, romelici, tăi tăcuani este vobas, tăi hotis tăcuani este mas, ertmai te n-ai diwebs. Rășe izlaba i-o să amis ramut să amizezi rom. Meru e sau puni schimbă, ram din sau puni gasulis schimbă rom. 300 halchi imaze picrops rom. Er tăpani pusemă bada, xati tăpani pusemă erti da idee ramie. Diac tăvari aris origage ba naras segi origage ba sa eclesio mozrobis. Ori dam sa eclesio mozrobis naras origage ba camui camuiți cu Isus cu un abrzenit axenit da chins movixeni e taies. Xat mozrobis ne avde camartoli meșuidem soplio sa eclesio creba. Da, sora dică e zico, tavari, asta postulat, erau, ertirti, prosora, te-ai cramdeni, mi se zico, da, ertirti, e zico, mai zutat, e zrat, cum zanetro, da, hata, pani se ma, e scepta, pani se ma, lobasa, se izleba, nici n-au des, mi tu mete, zrom, zvelat, cum aș fi magalit, ca musahul, e bagzalul, Criste și obam, de imitor, zeh merti, are, cu gankat se boli, deci se bami sad, ariho, is uchila vichilva da dar e cu gans xade boli. Rapor mitunda gamosahul e ca. Ibaton, am luat sasul xade, imos bergamosahul. Ho marti polm brule bil. Magram sa interesul are tawat zelat mașis cu teba, cu gamosahul magali tad comerti pe da bir urzane. Moses rom kerub bem gamosahul stu cuat. Cer sa tam bel carauz meres solom most azarshi. Anu ikrat au scotu si Ivan Damascus a usamaz pasuhis urzane rom. Ac kerub bem bi cu gamosahul dar agmerti urzane bisis anu cutis. Camusahul s-a gzalat conda, te brelebs da ara cherubime bisa, nu angeloze bisa, cherubime mogă să ne bată angelos, da, cu el au Dionis, iar eu bagle stana, cu el au magalidasia, sa pe hore obrivat. Da, șemdgom cu zermerti gankat, da, ce un visa obrătru, sole zermerti gankat seba, șeikmna sa puzueli, hata ta paniste misa, da. E să da, da, stura, sole, meșuidem să oprim, să eclesiu, cred, rom, na salsa hatqua, rom, hata paniste ma, e saris. Tavat gankat se bule cuțizgan nacurtri kmedeba, da, asevet sa sahat ganacinalu, hata cu anise marniș naus, masali sta cu anise, dar amet mazze gamosahul sta cu anise, da, cu atât ce vizionăm, damas, zalea sa interesul magali te-a fost mocanul, i saule, sara martul helonebas, ai tkoenom, mi martav, sara martav, tkoen magali te-a gamoh hata, romis imperator, sa ai
ძალიან ხშირი შემთხვევა იყო, რომ რომის იმპერატორის სურათები, ნახატების სურათი სად იყო, ნახატები ეს ვთქვათ მოქონდათ და მას თაყვანსებდა. თუკი თქვენ რომის იმპერატორის ნახატს თაყვანდა ამით თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ რომის იმპერატორს მიაგებთ თავად თაყვანს და არა ამ ნახატს უშუალოდ. Машин ჩვენ იგი რატო არ შეგვიძლია იგივე გავაკეთოთ, როცა განკაცებული ღმერთია გამოსახული და ჩვენ მას თაყვანსებთ, მაგრამ ეს თაყვანისცემა განკაცებული ღმერთამდე აღიწევა და არა ვთქვათ ეს არ ნიშნავს უშუალოდ გამოსახულების მასალის, ფერების ან ხაზების თაყვანისცემას და აი დღევანდელობაში თქვენ რა ბზანეთ, სწორედ ამას ისწავს ეს რომ მე დიახ თქვენ სწორი ბზანეთ, რომ ჩვენ ვხედავთ ამ პრობლემას, რომ თითქოს რაღაც აიგივებენ და უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყველაზე მთავარი არის ის რომ სწორად იქნას გაგებული საეკლესიო მოძღვრება. Meșuide sau cunoști, bodiști, mervești, am soplio, meșuide sau eclesiu, trebuie să se arate ceamul calib de hațăris canonica. Hațăris miro, hațăra pro, scoată ceamul calibul, cam de sota cauturi, odai sa hațare, ca nu uitare biseta pe zganist, dar eu gursesc ca literatura sa hris metolo, i se veganist, dar scoat, e iconografie scoat. Mama Gheorghe, ai tu când Dalin Karga Dahsene, Trump, cartul Targman și iconografie, cartul Targman și ce nu am bob Trump, e saris hațăra, dar a hațua. Da, tu când ძალიან კარგი ფორმა მოუძებნეთ, რადგან ის რაც იწერება, იკითხება. Როგორია ქართული ისტორია, საქართველოსში ხათაყვანისცემის ისტორია, როგორ დაიწყო საქართველოსში, როგორ განვითარდა, თუნდაც ის ხატმებრძოლობა რა ფორმით იყო და როგორ მოведით დღემდე, ჩვენ 5 წუთზე ნაკლები დაგვრჩა სასაუბროდ, თუმცა ამას აუცილებლად მინდა შევეხოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ისტორია გვაქვს ჩვენ ხატწერის. ნამდვილად, აი ძალიან სწორი კითხვაა, რა თქმა უნდა, შევეცდები რომ მოკლედ ასე ვთქვათ, შევეხოთ ამ საკითხს, ჩვენ ვახსენებთ უკვე პირველი ხატის, ასე ვთქვათ, პირდაპირ დაკავშირებული საქართველოსთან, ვთქვათ, კერამიონის კუთხით, ანჩის ხატის კუთხით და ასე შემდეგ. და სხვათა შორის საინტერესო გახლავთ ის, რომ ხატმებრძოლეობა საქართველოში ადგილი არ ქონია. ხატმებრძოლეობა, რომელიც ბიზანტიაში მძვინვარებდა და არაერთი წლის განმავლობაში საქართველოსი ასე არის და ძალიან ბევრი ბიზანტიისგან სკოთ გამოდეუნილი ხათაყვანისცემელი აკაფარებდა თავს. ეს ძალიან საინტერესო არის და რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენებს, უნდა ითქვას ის რომ აი საქართველოს ეკლესია ზუსტად თანხვედრაშია ჯერ რომის, მერე კონსტანტინოპოლის ეკლესიასთან, რომელიც მაშინ დომინანტი იყო, მოგეხსენება თქვენ, ხო? იმიტომ რომ ცენტრი იყო. Da, cristianoba, zogadat, ki Palestina și nico mațhovari, ca în cazul lui Bulim mațhovari, magram, și strum Palestina, și romisia și arada romși, romaul moulena ceileba, da, tu ca dau inahot cristianobi, spirueli ganui taleba, da, la to, mai harato, muambu, pama, și tro, spirueli gamu sahulebe, magalitat. Cuteba, ce este, romis catacombe, și catacombe, tu când mă gestem, te scahlat, saplavi, s-a dat, visit cu un zalian sași, pirul sa, sama sa meslam de casa, cu trebuie să am costat în miliani de dicti, iar gamusa, sași în el de unai, o cristiană, bisa, da, pirul muțame, rusac, zalabnen, ai pirul, ia scot, azre, pirul trapeze, bia muțame, ta saplave, bzei, o da, pirul, gamusa, hule, bebisa, cu teba, ce un. Da, pirul, gamusa, hule, bebi, cu teba, ce un, armartuli, hani, dan, să tocat, ფაბულა არის აღებული, აი ზუსტად რაც საღვთისმეტყველო ლიტერატურაში მოხდა, წარმართული ფაბულა გამოიყენა ქრისტიანულმა ლიტერატურამ, ქრისტიანულ ხელოვნებაში იგივეს ვხედავთ ჩვენ, რომ იმავეს ვხედავთ, რომ აი მაგალითად აი ერთ-ერთ კატაგომბაში იყო გამოსახული ორფეოსის გამოსახულება, წარმართული, თქვა თემის და ორფეოსი გარდაქმნა ქრისტიანულ ხელოვნებაში, ორფეოსი არის ქრისტე, რომელიც სალამურით, ანუ საღვთო მოძღვრებით ცხრებს, ანუ მრევლს იზიდავს. ეხლა რა კავშირი შეეს საქართველოსთანაც იგივე ხდება ჩვენ. აი მაგალითად ბოლნისის სიონში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ადრეული ტაძარია თქვენ მოგესალმებით, მე-5 საუკუნის არის. იქ არის ბაპტისტერიუმი, ანუ სანათლავი და კაპიტელზე გამოსახულია ხარის თავი რქებში ჯვრით. ეს უბრალოდ ეს რელიეფური გამოსახულება, ანუ ქვაზე ნაკვეთი. Da, s-a interesat raga clautura, rato, mimitoro, tu când mogești să ne văd, hari, ce înseamnă sacul tot schovele, da, mase tacu a nebodne, cartole, rugor, mi-ți atvoc pe dieri, da, ai pirul cristian, dar asta mă obsrom, anu, ușual, germas, holis, gamus, holis, gamus, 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 ai gamus, gamus, hars, da, eu nu mă văd, cu atai, arbart cartole, ai șeni nacinobi hari, șeni sacu are li hari, ogon de hașe n-am hari și ischari, iar are gulis, hora, sa arbartul de pocașe gulis, hobi. Aramed, igulis, hobi, ukwe, Christe, Joari. Asta e gamusahulebi,
zusta tanadrouliar, rogor, romși, ce m-am costat în epoca bizantiei, da, mereu s-a cartul de ese, toată ese, ganuit arda, ca, hațera, ce m-am gaus, hațera, scole, ce m-am gaus, schinuale gamos romelier, da, o să garegi scole, schinuale m-hatrobo, cu Betania, cu Bertubani, cu at, mețame de sau cu lishatrobo, da, auzi, uamrau, da, ratom, tu cu teha, este la cum, dar cel tema, magram, am dat cu atisrom. Საქართველოში ძალიან იყო და არის განვითარებული, იყო, არის ეხლა ვითარდება, ეხლა დაიწყეს ყველაფერი და კედლის მხატვრობა, აი რაც ეხლა ჩვენ დავასახელეთ, სადაც როცა აი ეს რა არის, ეს არის ღვთისმსახურების უშუალო ნაწილი. Ანუ როცა ადამიანი ტაძარში შედის, რატო არის თქვა ტაძრის კედლები მოხატული, ხო? Როცა ადამიანი ტაძარში შედის, მას ლოცვითი განწყობა უნდა შეუქმნას გარემომაც. Არა მარტო ღვთისმსახურება უშუალოდ და რომელსაც გალობას ეხმარება. Არამედ გარემოს აი ეს ფრესკა ქმნის სწორედ ამ გარემოს, კი ბატონო, რომელიც გიწყობს ხელს რომ ყველა როგორც აი რომელი ქერებითაცაც ჩვენ გალობდა ვკითხულობთ ხო, ყოველივე სოფლიო დაუტევო ზრუნვა, რომ თქვა შენ ტაძარში ხარ, ღვთისმსახურებაში ხარ, ყველაფერს ტოვებ და მთელი შენი არსებით ჩაბმული ხარ აი ამ მსახურებაში. Რათა საღვთო მადლი გარდამოვიდე შენს. Ძალიან დიდი მადლობა, мама გიორგი, საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო ცნობებისთვის. ჩვენს ტელემოყურებელს შევახსენებთ, ჩვენი სტუმარი გახდათ სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური, თბილისის სასულიერო სემინარიის დეკანი, მღვდელი გიორგი ვაშალომიძე.